გამარჯობათ, მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, მინდა გაგაცნოთ ასტორმეთში არსებული მდგომარეობა მომართვიანობის თვალსაზრისით. მინდა გითხრათ, რომ ისევე როგორც ჩინეთის საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფი, ასტორმეთიც, რა თქმა უნდა, პანდემიის ფარგლებში მობილიზებულია მაქსიმალურად, რათა ყველა მოქალაქე მიიღოს შესაბამისი დახმარება. ასტორმეთმა პანდემიის ფარგლებში შეიძინა, როგორც მოგეხსენებათ, განსაკუთრებული დატვირთვა, ვინაიდან ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც ჰქონდა სიმპტომი, ან ვისაც ჰქონდა დადასტურებული შემთხვევა, შეეძლო მომართვა გაეკეთებინა ასტორმეთში და თავისთავად აქედან გამომდინარე გაიზარდა მომართვიანობა. წინა წელთან შედარებით მომართვიანობა ასტორმეთში პანდემიის ფარგლებში დაახლოებით 80%-ით არის გაზრდილი, რამაც თავისთავად გამოიწვია გარკვეული დაყოვნება დაკავშირებასთან დაკავშირებით, რისთვისაც თითოეულ მოქალაქეს მე მინდა კიდევ ერთხელ ბოდიში მოუხადო, მაგრამ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ყველა ღონისძიება გავატარეთ, რათა აღმოფხვრილიყო ეს მოლოდინები. პირველი, რაც გაკეთდა, რა თქმა უნდა, ჩვენ გავხსენით დამატებითი ალტერნატიული ცენტრი, რომელშიც ხდებოდა ასევე ზარების მიღება. მეორე, რაც განხორციელდა, ყველა თანამშრომელი გადაყვანილი იქნა განსაკუთრებულ ცვლებში. ასევე, რაც გაკეთდა, დაემატა ოპერატორები ასფორმეს და 200 ოპერატორი დაემატა პანდემიის ფარგლებში. ასევე გაძლიერდა სასერვერო და ქსელური ინფრასტრუქტურა, რათა თითოეულ მოქალაქეს შეუფერხებლად შეეძლო დაკავშირება ასფორმეთთან. ასევე ასფორმეტი დაიყო სამარხად. ასფორმეტი 1 და ასფორმეტი 2, რათა რაციონალურად მომხდარიყო სატელეფონო ხაზების გამოყენება. მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად პანდემიური ფონისა და მიუხედავად მაღალი მომართვიანობისა, ასტორმეთში არამიზნობრივი ზარების რაოდენობა არ შემცირებულა და ყოველდღიურად სამწუხაროდ მომართვიანობა არამიზნობრივად ასტორმეთში არის დაახლოებით 30%. და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო თითოეულ მოქალაქეს, რომ ასტორმეთი გამოვიყენოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც გვესაჭიროება კონკრეტული დახმარება. რაც შეეხება ბოლო ტენდენციებს, მინდა გითხრათ, რომ ბოლო ტენდენცია ასტორმეთში არის საკმაოდ დადებითი, ვინაიდან შემცირებული არის მომართვიანობა, როგორც სასწრაფო სამედიცინო ხასიათის გამოძახებებზე, ასევე COVID კონსულტაციებთან დაკავშირებით. მომართვიანობა შემცირებული არის დაახლოებით 38%-ით. ასევე მომართვიანობა შემცირებული გვაქვს ჩვენ საშუალო დღიური მომართვიანობა დაახლოებით 31%-ით. და რაც ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დაბალი მომართვიანობა ბოლო 6 თვეში დაფიქსირდა უკვე 20 დეკემბერს და დაახლოებით 10000 ზარი იყო მხოლოდ მომართვიანობის თვალსაზრისით. მაშინ, როდესაც პანდემიის ფარგლებში ჩვენ ვღებულობდით 27000 და 30000 ზარსაც. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ტენდენცია და გვეიმედება, რომ იქნება შენარჩუნებული და უფრო ნაკლებ მოქალაქეს დაჭირდება დახმარება, სასწრაფო სამედიცინო დახმარების.